ნაციონალური მოძრაობა თავისუფალი სიტყვის დასაცავად იწყებს აქციებს. ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები რუსთაველის მეტროსთან შეიკრიბნენ და უკვე მსვლელობა დაიწყეს. ლევან ჩუგოშვილიც იქ არის, ჩემი კოლეგა პირდაპირ ეთერში გვერდება. ლევან, კონკრეტულად რას აპირებენ ნაციონალები, რას ამბობენ? აქციის მონაწილეებმა რუსთაველის მეტროს მიმდებარე ტერიტორია რამდენიმე წუთის წინ უკვე დატოვეს და ამ დროისათვის ისინი მიემართებიან უზენაეს სასამართლოსთან, სადაც გაგრძელდება საპროტესტო აქციები თავისუფლების სიტყვისა და სასამართლოს დასაცავად. ნაციონალური მოძრაობის წევრების გარდა აქ შეიკრიბნენ ასევე სხვადასხვა არასაპარლამენტო პარტიების წარმომადგენლები და, როგორც ისინი ამბობენ, დღეს ქვეყანაში არის უარესი მდგომარეობა მედიის კუთხით, ვიდრე ეს იყო 2012 წლამდე და ამ თემაზე მოუხდათ დღეს ოპოზიციის წევრებს განმარტებების გაკეთება მედიასთან, როგორც ისინი აცხადებენ, მომდევნო რამდენიმე დღის განმავლობაში პერმანენტულ ხასიათს მიიღებს საპროტესტო აქციები და ეს აქციები გაგრძელდება მანამ, სანამ უზენაესი სასამართლოს დიდი პალატა რუსთავიორის საქმესთან დაკავშირებით საბოლოო გადაწყვეტილებას არ გამოაცხადებს. აქცია არის მასშტაბური, კოალიცია იწყებს მოძრაობას იმისათვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს თაღლითი რუსი ოლიგარქი ჩამოშორდეს ქართულ პოლიტიკას. ის ანადგურებს სიტყვის თავისუფლებას, ის ანადგურებს ქართულ ეკონომიკას. უარესი მდგომარეობაა დღეს მედიაში. მე მგონია, რომ ასეთი მდგომარეობა მედიის თავისუფლების თვალსაზრისით საქართველოში არასოდეს არ ყოფილა. ძალიან დიდი ხანია არ გამორჩენილი ვარ და გამორჩენილი ერთი მიზეზის გამო. უბრალოდ შეუძლებელი ამის მოთმენა, ამის ატანა, რაც ხდება ქვეყანაში. ეს არის დამანგრეველი, შემოგზავნეს რუსებმა და აქ არიან, აქ არის მოკალათებული და ანგრევს ქვეყანას, ყველაფერს ანგრევს, ღირებულებებს ანგრევს, ყიდულობს ყველაფერს. როგორც აღნიშნეს, საპროტესტო აქცია მოგვიანებით გაგრძელდება უკვე უზენაეს სასამართლოსთან. ამ წუთებში მიემართებიან სწორედ სასამართლოს ტერიტორიისკენ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები და, როგორც აცხადებენ, სავარაუდოდ შაბათ-კვირას აქციები დროებით შეწყდება და უკვე ორ შაბათიდან ისინი ისევ განაგრძობენ ქუჩის აქციების გამართვას.